გადაღებას ვიწყებ გუდის ყველიდან, სანამ ელარჯი გაკეთებულა, ამას მაინც დავაფიქსირებ, აქ ასხია რძე. კოსტამ ჩაასხა გუდაში, თხის გუდაა, ხო კოსტა? ეს თხის გუდაა. სამეგრელოში მხოლოდ თხის გუდაა. საკმაოდ თხის გუდაა. ამაში ხა რამდენი ლიტრაზე ასხე და რამდენ ხანში გაკეთდება აქედან ყველა? დაახლოებით 4 კვირაში. პირდაპირ ძე ჩაასხი, ცოტაში ანჭრი ალბათ, როგორც წესია თქვენი გუდის ყველის და ამასობაში ელარჯი კეთდება და მოდი მე ელარჯს მოვითავებ ელარჯის თემას. სალამი ჩემო ქალბატონო. რა ქვია დედას? გუარა. ქალბატონი უარა აკეთებს ახლა ელარჯს. ა ბატონო, აკეთე. აი ეს, ანუ ხაჭაპურების ქალბატონმა. აი ეს კოტოშლებია, ანუ ქოთნის ლობიო. ლობიო. ა ბატონო, კოტოშლე. ამისთვის ალბათ ადგილი უნდა დავიტოვო, კუპატი კუპატელებს მე არ მინდა. ეს არის დიდი, რა ქვია მას, დიდი გადანაჭერი, რა ქვია მას, ჯირკი, ხო? აი ეს სულ უნდა ენთოს იმისთვის რომ აი აქ მომწიფდეს ის გუდის ყველი. აი ახლა მოიღო კიდე ხო აი ახლა ამ სუფრას ახლა გადა მე ბოდიში მაპატიეს ვერ ხედა. მაპატიეთ ჩემო საყვარელო ხალხო, მაგრამ უნდა იმას ქნა რა, უნდა გადავიღო. ორა უნდა არა, უნდა გადავიღო, იმიტომ რომ ახლა ეს როგორი ეს სიკვდილი ახლა ეს არის საკონტროლო გასროლა, როდესაც აი შებულილი ყო გაჩვენებთ ახლა ეს შებულილი ყველი. ეს აკაური ვარია, საწყალი შეეწირა ამბებს, ეს ღვინოარის კოსტას დაყენებული, араყი კოსტას დაყენებული. დედა, დედა, რა მიმართულებით ვიარო არ ვიცი. აი, აგერ არის, აგერ არის ეს გუდის ყველი ჩამოკიდებული, რომელსაც აი ეს ჯორკო სულანთია, პრო ეს ბოლი არ მოაკლდეს. აი ახლა გაჩვენებთ აი აქ ეს არის სულგუნი არის ჩამოკიდებული, რომელიც ასევე დროთა განმავლობაში იბოლება და როდესაც ვკითხე კოსტას ეს კოსტა რატომ დაუკეთა ეს ბადა საყვარელო ბადე რატო აქ რატო ადამწყდეული ეს სულგუნები დამწყდეული ხო? ხო რატო ადამწყდეული? ჩიტებს ძალიან შეუყვარდა. აჰა, ჩიტებს მე რა გაუნაწილოს. აი ამ ჩელტზე, აი ამ ჩელტზე იდო ეს გუდა ხო სანამ გუდა ამ ჩელტზე. ამ ჩელტზე წევს ხო ეს გუდა ამ ჩელტზე და აქ იბოლება აქ ისი დაგარი ღამით იქიძინებს. აჰა, აჰა, დღე ჩამოკიდებს რო კარგად ასე თქვა ჩემ მე აი ზევით კიდე ლორი კიდია, ლორი ჩვენი თემა არ არის, აგერ ციცაკა არის, მოკლედ საით გავიხედო, არ ვიცი ხალხო, აგერ ქვაბია. ჩარგვალში ვართ ისე რო რამე რო იცოდეთ, ჩარგვალში ვართ. ბებო სხვაჯერ გაუარ გამოუარე. აქვე არყი სახდელია, სერიოზული ეთნოგრაფი. მე მეგრულად რა, ოჭნახო. ა ოჭინახო ნამრე ოჭინა. აცენარენო? არე კუთის ჩარგვალს არე კუთის. აი უნდა იყოს მარანში, მაგრამ მარანში გვაქვს ერთი დიდი. აჰა. არა, მოიცა, მოიცა, მოიცა. ჯარგვალის გარდა კიდე გაქვს ოჭინა მარანი? სადაც გვინოს აკეთებ. ეს საწნახელია ტყილა მოხდა? ხო. ხო, ტყილა. გირ ბატონ, აცნამურე. აცნამურე. არყი სახტელი. არყი სახტელი. აჰა. ეს მეგრულის თემა არის თუ ჩამოტანილია საერთოდ? არა, არა, ეს არის. აი იმ ჩოგანის ჩოგანი რას აკეთებს? ხო, ეს ჩოგანი არის ამის მოსარევი, როცა ამის მოსარევი, როცა ღვინო კეთდება. აი ხელ, აი სიგძია, რამ სიგძია ეს საწნახელი? რამ სიგძია საწნახელი? რა, ძალიან გრძელია. 19 ნახევარი. 19 ნახევარი. აი, გავი. მარანში უფრო დიდი გვაქვს. მარანში უფრო დიდი. 1 ნახევარი. აი, ბატონო. აი, კარგი. გასიჭერ კუპატი. აი, კუპატი. ხო, აი კუპატი. მოკლედ აი ეს აი ეს აი ამ კონტექსტში დასაბამი არის საბძანეთ ამით ხარით კონტექსტები სამყოფი არის მეთქი იგი სამყოფი არის ეს არის ნაჭა მეც კი მახსოვს ეხლა ჯარგვალი უნდა განახოთ გარედან როგორია ჯარგვალი ვინც არისით ჯარგვალი ნიშნავს მე გვალ ხეს გვალ ხეს აქ არის პატივცემული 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 გადამაღებინეთ კაცო კარგი მოკლედ ეს ჯექსონა ჯექსონი ჯექსონი აა და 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 აი ჯარგვალი, ა ბატონო ჯარგვალი, ცოტა შორსაც გავიწევი. აჰა. ჩვენ ამიდი დაგვეთქვა ისეთი რომ გუშინ თოვლი იყო და დღეს უკვე აყვავებულია ხე. რუნდები ჯარგვალში, იმიტომ რომ იქ საოცრებები ხდება. კი, რა თქმა უნდა, აბა. ჩემი ვეგეტარიანული აჰა დარჩა კიდე ხო ნახვაწა ნახვაწაი ვაფ ხო და კი ამოვა ამოვა ნახვაწა აჰა ხა ნახვაწასა ჯამო ნახვაწა იცით რაც არის და ხოთ უნდა გაჩვენოთ მეგრული სულგუნი ჩკი დიდაშ დეირდ ბა უნდა გაჩვენოთ ხაჭა ანზორ მეგონიას დიდა გაკეთებული და ხო
პატინცე მაგაზეც ოდირა უკეთე. აჰა, ხედავთ რა ხდება? ხო, ხედავთ. ჩქიმდი და ძალიან ახალგაზრდა გათხოვდა ზუგი ჩიცხოვრობდა სწორი. ხელშიში პატინცე მოხეთებან ხელშიშით პირდაპირ ეთერი ვარ. აჰა. ხალხატონები და დიასახლისი. აჰა, სანდრო ამბობს, ადღეზე სანდრო მეგონა დამუნჯდა. თაგო დამუნჯებულია ვერ იღებს ხმას. გადაწყვიტა რომ ზუგდიჩი ჩალენჯი ხიდიაროს. ირაკლი, ირაკლი. ეს არის ყოლის კატალოგის ჯგუფი. აჰა. შოვანება მინდა გადაიგზა. ჩვენ ახლა აქედან მესტიაში მივდივართ კი და ლახამულაში ირასთან, მაგრამ მოკლედ ამას როგორ გინდა რომ აი ჭარბი ბაჩუნო. აჰოჰო. გაიხარ, დიდი მადლობა. ოსტატ გაკეთებული ღვინო. მოდი ახლა კუპარა. და ახლა რა ხდება, რა ხდება, რა ხდება. მაგის მუსიკა ჩამაწერინე, ისე არ გადავიღებს. მაგის მუსიკა ჩამგამჩემაა. ანტო. ანტო ბიცი, ანტო ბიცი არის ქერადაც ის ფერთვალება, დამიჯერეთ სიტყვაზე. აჰა, კიდევ გუდის ყოველს უტრიალებ. აი ეს მინდა კიდევ ერთხელ გაჩვენოთ ამ გუდის ყოლში რამ ხელაზე ასხია რძე. რძე, აი გამოჩნდა. აი, აქამდე ასხია რძე. როცა ის ჩაიწევს, მეგობრებო, ეს რძე როცა თავისით აიჭრება და ჩაიწევს. შემდეგ კიდე ამატებენ, კიდე ამ და კოსტა რა მინდა კითხო? ამაში ციტაკას ამატებ თუ მერე ამატებ? არა, ვამატებ, მე ვამატებ. ანუ პირდაპირ ძეში როცა სანამ მოიკეთება ამატებ. ხო, იმიტომ რომ იყო კამათი რომ ციტაკასო მერე აკეთებენო და მე კიდე ვიცი რომ კონსერვანტია ძე. კი ბატონო. აჰა, ეს საბოლოო ჩამოყალიბებული მე ამ იმაზე ვარ, ამ ვარიანტზე მე პირდაპირ მანდუამატებ. აჰა, ციტაკას და მარელს. და მე რა ამატებ ძნელდა ვარ ძეს. ახლა არ არის ახლა რეკლუბა, ეს გამოდის. კი, ეს ხო, აი ნახე, აი ყორე. გამოდის გარეთ. ხო, ქვევით ისმევა ეს სტადიები. სპეციალური ხის ნაფოტით ალბათ, ხო? ხო, ჩამოფხეკავთ. არა, არა, არა. ჩვარის მაგვარი ეს გამოდის. აჰა, დაიცვარება და ჩამოფხეკავთ. ჩამოდის. გავსვათ ხროხა. დღეს აი ამ შელტზე არის ჩამოგზანებული დღის მანძილზე საღამოს ჩამოკიდებენ მერე დადებენ. ეს კიდევ ტომარაში არის გამოკვართული, აგერზევით იბოლება ბატონო ჩემო და მოკლედ არ ვიცი საით გავიხედო მართლა. ძალიან მეწოდებით ახლა ვინც ამას აქ არაგემოვნებთ. ვიცი რომ კოსტა გააკეთებს აუცილებლად ტურისტულ სამყაროს და აი ამ ჯარგვალში ძალიან ბევრი ადამიანი ზუსტად იმ ბედნიერების ასე თქვა ზენიტში იქნება, როგორც ახლა მე ვარ და ჩვენი ჯგუფის წევრები. ჩვენი ჯგუფის წევრები უნდა გითხრათ თუ არიან ყოლის კატალოგის ჯგუფის წევრები, ყოლის კატალოგი კახა კონიაშვილი, ბოდიში კახა რო აქ არ ახარ და აი ამ საოცრებებს ვერ იმაშვები. აგერ ქეთი არის ჩვენი უსაყვარლესი. აი ეს ის გოგონა არის, რომელიც 24 საათი ვამარაგებს ბრიტანეთის სამეფო კარის ყოველდღიური ცხოვრებით. ქეთი სალამი ზვირფასო. მოგლეთ მეც გემშვიდობებით, იმიტომ რომ მართლა გათიშული ვარ. მეგონა რომ დამამუნჯებდა ეს სიტუაცია, მაგრამ ხო ხედავთ რომ მეტყოლებად ვარ გადაგცეული და გავილექსე, დანარჩენს მოგახსენებთ წერილობით. ნახვამდის მეგობრებო, ნახვამდის.